Ну, нема, у нас нет ни один такой. Так, суд, как, брат. სამი წელი ეს ხალხი არის წყალში და ბავშვები ვერ შედიან სახლში 22 ბავშვი არის ქუჩაში. ეს არის ნამდვილი გენოციდი, რასაც შეუძლებელია რომ ადამიანები შეეგონოთ. ვინც არ უნდა იყოს ამას რათუნ ამას ან არჩენები, ან რათუნ საქმე მერობის კანდიდატი, ამას უნდა ქონდეს გული ტვინი და ადამიანები ელემენტარულად პატი უნდა ესე რომ სამი წელი შეიძლება ასეთ პატარა ბავშვი წყალში ცხოვრობდეს კაცო. გაიყვანეთ სადმე ეს ბავშვები მაინც თავშესაფარში წაიყვანეთ, ვეღარ 22 ბავშვია პირველ სართულზე. აი შედეგი ყველა აი კალიდორებში ცხოვრობ ცხვის სახლებში და აგერ ქუჩაში მთელი დღე დღისით ბავშვები გვიყრია გარეთ. საქართველოს ტოლვითა და განსახლების სამინისტრო ნუცუბიძის მეოთხე მიკრორაიონში მცხოვრები დევნილების შესახებ განცხადებას აფცელებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ აღნიშნულ მისამართზე მცხოვრებ დევნილებს სახელმწიფო ალტერნატიულ ფარცს თავაზობს, თუმცა დევნილები წინააღმდეგნი არიან და შეთავაზებას არ იღებენ. მსგავს შემთხვევებში სახელმწიფო უძლურია და დევნილთა შენობიდან გამოყვანას ძალით ვერ განახორციელებს.